ეთერი გრძელდება სახალხო თემატიკით სტუმართან ერთად და მეთანხმებით ალბათ რომ 365 დღიდან ახალი წლის დღე ყველაზე მნიშვნელოვანი და გამორჩეულია ეს გახლავთ დღე რომლისთვისაც ყველა განსაკუთრებულად ვემზადებით მარჩევთ საჩუქრებს ვრთავთ სახლს ასევე სახალხოს უფრაზე ზრუნავთ და საბოლოოდ ხვდებით რომ ამ ყველაფერს ხანდახან მივყავართ იქამდე რომ როდესაც საათი გუჩვენებს რომ 12 საათია და მდგება ახალი წელი უკვე ხვდებით რომ ძილის გარდა არ გვინდა არაფერი საუბარი გვექნება სწორედ ამაზე თუ როგორ მართოთ სადღესასწაულო დღეებში სტრესი ან როგორ მოიქცეთ საერთოდაც მისი პრევენციისთვის. ირმა კვაჭაძე დაგხმარება ამაში ფსიქოლოგი რომელიც მოგცემს რჩევებს და ჩვენ შევეცდებით რომ გავითვალისწინოთ მოგესალმებით. გამარჯობა დილიდა ჩვენი სტუმარი ხართ. კითხვაც ლოგიკურია უნდა დავიწყოთ ამით როგორ მართოთ სტრესი და საერთოდაც რა იწვევს სტრესს აი ასეთ პერიოდში როდესაც გვინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს და კარგად მოვამზადოთ. კი ბატონო ისიც ძალიან ისე გაუცნობიერებელი სტრესია ამ დროს, ხო? იმიტომ რომ ხშირად ესეთი სტრესის დეფინიცია რა არის, როდესაც გარეგანი გამღიზიანებელი ჩვენ შინაგან რესურსზე მეტია და ჩვენ ვერ შევესაბამებით იმ პროცესებს და იმ რაღაცა მოლოდინებს, რომელსაც საკუთარ თავს უწესებთ, ხო? შესაბამისად, ახალი წელი სტრესად აქვს ცოტა ესეთი არასწორი ღუზაა ხოლმე საკუთრივ, იმიტომ რომ ახალი წელი არის დღესასწაული, რაღაცა ახლის დაწყება და ასე შემდეგ, მაგრამ თუ უფრო ღრმად ჩავალთ, ზოგადად ახალი რაც არის ერთგვარი დედლაინი ნების მოლოდინია ხო საკუთარ თავთან რომ რაღაცა დედლაინები დავუთქვით და შეჯამების დასრულების მოსასწრები და ესე შემდეგ. როდესაც ჩვენი რიტმი ბიოლოგიური რიტმი იცვლება, იმიტომ რომ ახალ ამოცანებს უსახავთ საკუთარ თავს, ამ შემთხვევაში გადავდივართ ისეთ გამოფიტულ მდგომარეობაში და შემდეგ ხდება ისე, რომ რაღაცნაირად არ ზოგავთ ჩვენს ძალებს და ენერგიას. და იმის თქმა მინდა, რომ ახალი წელი თავისთავად არის ძალიან კარგი, მაგრამ, ნუ, დღესასწაული ბედნიერების, მაგრამ ეს არის ერთგვარი ლაკმუსის ფურცელი იმასთან იმართებაში, როგორ ვექცევით ჩვენს ფსიქიკურ თუ ფიზიკურ ენერგიას, ხო? რამდენად ზოგავთ, რამდენად ადეკვატურად შეგვიძლია მის განსაზღვრა და გადანაწილება. ამიტომ იმის მიხედვით თუ როგორ გვხსნობთ თავს, შეგვიძლია ძალიან მარტივად დავინახოთ როგორ ვეპყრობოდით მთელი წელი საკუთარ თავს და როგორ ვანაწილებდით დროს და პრიორიტეტებს. საინტერესო არის. იმა რა მაინტერესებს ისეთ ანუ რამდენად მიზანშეწონილი არის, გაკეთდეს ერთგვარი გეგმა იქნება, სია იქნება იმ სამუშაოების რაც გვაქვს გასაკეთებელი. ეს ერთი და ამასთან ერთად ძალიან მაინტერესებს პრიორიტიზაცია. ანუ უნდა დავიწყოთ რაღაც დიდი მასშტაბური საქმეები და მერე გადავიდეთ წრიულმანებზე თუ პირიქით. მიირთვით გომბეშო, ხო ვიცი? ხო, როგორც არის, ხო. ნახეთ როგორი ახალი წელი და ზოგადად ეგეთი გარდამტეხი დღეები ძალიან მარტივად გამოავლენს ხოლმე იმ დეფიციტურ პროცესებს, რაც ჩვენში ხდება. ეს დეფიციტი არის დროის, რესურსის, ფიზიკური რაღაცა ენერგიის, მატერიალური მდგომარეობის თუ ასე შემდეგ. ანუ აქ თუ ურთიერთობის დეფიციტი, ხო? აი ესეთ დღეებში ძალიან მკაფიოდ ხედავთ ერთგვარი ლაკმუსის ფურცელია და ის თუ რა გვაქვს დეფიციტში, შემდეგ ამის დაუკმაყოფილებლობა არის, რაც იწვევს სტრესს. აი მაგალითად, თუ მე მოთხოვნილება მაქვს მეგობრებთან კომუნიკაციის და ამის დეფიციტური შეგრძნება მაქვს, შესაბამისად ამის დაუკმაყოფილებლობა იწვევს შემდეგ სტრესს. და რაც შეეხება ჩვენ წინასწარ განსაზღვრულ რულობას, აქ სწორედ ამ ჩვენი დეფიციტური მოთხოვნილებებიდან გამომდინარე უნდა გამოვიდეთ და წინასწარ ავიღოთ პასუხისმგებლობა იმაზე, თუ რა გსურს რომ მოხდეს, ანუ ახალ წელს. ეს არის რომ მოვასწროთ საჩუქრების ყიდვა მაგალითად ყველასთვის და ამისთვის წინასწარ უნდა დავარიგოთ, დავიჭიროთ თადარიგი. ეს არის ახლობელ ადამიანებთან კომუნიკაცია და სოციალიზაციის მოთხოვნილება, ამაზეც თავიდან უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა. ანუ რეალურად მართალი ხარ, უნდა განსაზღვროთ ის თუ რა არის ჩვენ მთავარი მოთხოვნილება ამასთან მიმართებაში და ამის დადგომაზე ავიღოთ შემდეგ პასუხისმგებლობა, ხო? აი თავისთავად მაგალითად თუ ჩვენ ერთი მოთხოვნილება გვაქვს და მეორე ქმედებით ვართ დაკავებული, ის მოთხოვნილება რჩება დაუკმაყოფილებელი. შესაბამისად, მე რჩება ის ფრუსტრაციის და ის რაღაც იმედგაცრუების მდგომარეობა, რომელიცაც მივყავართ სტრესამდე. ამიტომ თავიდან რო გადავახვიოთ, მნიშვნელოვანია რომ აი რა გვინდა ჩვენ რომ მოხდეს ამ ახალ წელს და იმასთან მიმართებაში შევიმუშაოთ ერთგვარი გეგმა, გაიდლაინი და ასე შემდეგ. იცით რა, ეს ამ ქაოსსაც იწვევს ეს თუ რა გვინდა ჩვენ, ბევრი რა გვინდა ამ დროს, ხო? სახალხო პერიოდში ყველა ვიცით რომ სამსახურის მიმართულებითაც, საქმიანობის მიმართულებითაც იწევს ეს ტემპი, ოჯახშიც იგივეა, ნუ საჩუქრები, მოკლედ საკმაოდ ესეთი კომპლექსურია ეს ამბავი. ამ თვალსაზრისით ალბათ მნიშვნელოვანია რომ
ადამიანებმა გადაინაწილონ ოჯახში საქმე, ხო? აი ეს მენეჯმენტი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთმა ადამიანმა გააკეთოს ყველაფერი. ზუსტად, ან როგორც თქვი უკვე ეს ლაკმუსის ფურცელია, ხო? თუ მაგალითად მიღებულია რიტმში ოჯახში რომ მარტო რაღაცა ერთი პერსონა აკეთებს ყველაფერს, აი აქ ეს უფრო მკაფიოდ გამოჩდება. თუ ოჯახში არის რაღაც არაცნობიერი დაძაბულობა, მაგალითად კომუნიკაციის სირთულე, ხო? როდესაც ყველა ერთად შეიკრიბება, აქაც ერთგვარი ლაკმუსის ფურცელია და რაღაც კომუნიკაციური სირთულეები იქნება და არის ხოლმე, ხო, რაღაც ერთად შეკრების მოლოდინში ურთიერთ კონფლიქტში გადადის კიდევაც ეს რაღაცა ურთიერთობა. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ყველამ გააცნობიეროს თავისი უნიკალური როლი და როდის არის ორგანიზაცია, თუნდაც სამსახურეობრივი ორგანიზაცია, ნებისმიერი სტრუქტურა ესეთი კარგად ფუნქციონირა, ხო? როდესაც ყველა მასში შემავალმა ელემენტმა იცის რაღაცა საერთო მიზანი, აცნობიერებს ამ საერთო მიზანს და ამ ყველა შემავალ ელემენტ შორის არის კარგი კომუნიკაცია. შესაბამისად, აი, როდესაც ეს ახალი წლის და მითუმეტეს აჩქარებული რეჟიმი აქ, აი ამ სამივე ელემენტს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ხოლმე კომუნიკაციას, საერთო მიზანს და ან ელემენტებს, რომელიც ამ რაღაცა მიზნობრიობისკენ მიდის ერთიანად. აა, იმა თუ თქვით რომ სტრესი თავის თავად ახლავს ამ წინას ამ სადის, უბრალოდ ალბათ პირველი ნაბიჯი არის ის, რომ გავათვითნობიერეთ, რომ რეალურად სტრესში ვართ და არ გავიყოლოთ ეს სტრესი ახალ წლამდე. თუ აი ამას მივხვდით, ეს პირველი ნაბიჯი გადავდგით. თუ არსებობს რაღაც ისეთი მარტივი სავარჯიშოები, რის მიხედვითაც შეგვიძლია ოდნავ მოიხსნათ ეს სტრესი. კი ბატონო, ნახეთ როგორ არის. თუ ჩვენ მივხვდით, რომ რაღაცას ჩემს ენერგიას არასწორად მოვეკეცი, ესე ვთქვათ, იმაზე მეტი დავხარჯე, ვიდრე ეს ჩემი ფიზიკური მოცემულობისთვის. თუნდაც მატერიალური რესურსი იმაზე მეტი დავხარჯე, ვიდრე ახლა გათვლილი მქონდა და ხშირად არის ხოლმე ესეთი. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ აი თვითონ იმ პროცესზე ავიღოთ პასუხისმგებლობა და აი ესეთი არის, ხო, როცა სტრესში ვართ, ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? გავჩერდე და დავაფიქსიროთ, რომ ეხლა ეს ხდება ჩემთვის და მაშინ როდესაც მე მინდოდა რომ ყველა ჩემ, რა ვიცი, 25-ვე ნათესავისთვის სასიამოვნო საჩუქარი გამეკეთებინა, ამან ისე დამსტრესა, რომ არც ერთი ნათესავის დანახვა არ მიდა. ანუ ეს ამ მდგომარეობამდე არ უნდა მივიყვანოთ საკუთარი თავი და რეალურად როცა საკუთარ რესურსების აღდგენა უნდა დავაპრიორიტეტოთ და ვიზრუნოთ საკუთარ თავზე და სწორედ იმ შეგრძნებაზე, რა შეგრძნებაც გვეუფლება, ხო? იმიტომ რომ შემდეგ არის რომ სხვისი დადანაშაულებას ვიწყებთ ხოლმე, რომ აი არ დამეხმარა მაგალითად ის ოჯახი ის წევრი აი ამის გაკეთებაში. არ ჩამოვიდა დროზე, არადა მსაჩუქარი მიუტანე. ან საკუთარი საზღვრის დაცვაზე ზრუნვა მე მგვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სხვაზეც არ გავნაწყენდეთ და რაღაცა ესეთი ფრუსტრირებული არ გადავიდეთ ახალ წელს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი იმის მერე რომ დავაფიქსირებთ ჩვენ სტრესს, აი რა მოთხოვნილება გამიჩინა ამ სტრესმა, მინიმუმ რაღაცა არაფრის კეთების, ან რაღაც საკუთარ თავზე ზრუნვის და ჩვენი მოთხოვნილება დავიკმაყოფილოთ, იმიტომ რომ სტრესში გადავყავართ სხვისი მოთხოვნილების დაკმაყოფილების, ესე ვთქვათ, დევნას. ამიტომ ეხლა დავაფიქსიროთ ჩვენ როგორ ვართ და ჩვენ თავს შევუქმნათ ის ჯადოსნური განწყობა, რაც უშუალოდ ჩვენთვის და ნუ სხვისთვისაც გვინდა ცხადია, მაგრამ სწორედ ეს რაღაც ეს სასწაულის მოლოდინი ჩვენ, აი ჩვენ რა გვინდა, ჩვენ რა სურვილები და გამაზეც ვიზრუნოთ. და ალბათ შეიძლება რომ არ ვიყოთ პერფექციონისტები ამ პერიოდში, იმიტომ რომ ნუ დავუსახავთ საკუთარ თავს იმ გეგმებს, რომელსაც ვერ შევასრულებ და მერე ეს ჩვენზეც უნდა იმოქმედებს. კი ბატონო, ცხადია, ხო, და ეს მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ყურადღება და არა ამ ყურადღების მოცულობა, ხო? აი, არ არის აუცილებელი 1 საათივე საუბროთ, უბრალოდ შეიძლება რაღაცა კონკრეტული დროით მოვიკითხოთ. ან აი, ზედმეტად თუ დავიხარჯებთ, ზედმეტი ფრუსტრირება გვექნება. ამიტომ საკუთარი რესურსის სწორად გადანაწილება და ეს რესურსი იქნება დრო, ფინანსი თუ ასე შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია. და ძალიან მოკლედ ერთი კითხვა მაქვს, ამ პრობლემით თუ მოუმართავს თქვენთვის ვინეს? ისეთ რა ზუსტად ახალი წლის პრობლემას ალბათ არა, იმიტომ რომ ეს მაინც არის ესეთ ძალიან სასიამოვნო დღესასწაული ამას პოსტფაქტუმ უფრო ხდება ხოლმე ადამიანი, მაგრამ ესეთი ქორწილის შემდეგ ქონია შემთხვევა, რომ აი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ესეთი ბედნიერი დღეა, იმდანაც დაისტრესა თავი პატარძალმა, რომ შემდეგ ქონდა რაღაცნაირად გამოფიტულობის განცდა, ხო? იმიტომ რომ უნდოდა რომ ყველაფერი იდეალურად ყოფილიყო. ამიტომ მიმღებლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც არის ამითი ვისწავლოთ ტკბობა. ფაქტობრივად მთელი საუბარი იყო რჩევები, მაგრამ მაინც დასასრულისკენ აი პატარა რამდენიმე რჩევა, აი მაგალითად სამი რჩევა, რაც აი ამ პერიოდში უნდა გავითვალისწინოთ, რომ შევინარჩუნოთ მდგრადობა. კი, ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანია სწორად გადანაწილებული, რაც თქვით უკვე, ნუ
ერთგვარი სიარა უნდა გავაკეთოს წინასწარ გვაქვს ჯერ კიდევ იმის დრო რომ სიის გაკეთება და რაღაც პრიორიტეტიზაცია მოვახდინოთ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ არ გამოგვჭირს აი პატარა დეტალების ძიებაში ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო ამბები და ამიტომ ეს რაღაცა დიდი აუცილებელი მდგომარეობები მოვახდინდა შევასრულოთ და შემდეგ უკვე რაღაცა მეორე ხარისხოვანი ანუ ესეც პრიორიტეტიზაცია და კიდევ მნიშვნელოვანია აი თუნდაც რაღაცა წინასწარ ვიცოდეთ სად რისთვის მივდივართ ხო და არა მაღაზიაში არ დავიწყოთ თუნდაც რაღაცა იქ დროის არასწორი გაფლანგვა ანუ დროის და ჩვენი რაღაცა მოთხოვნილებების სწორი თანხვედრა და ბალანსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია რაც შეიძლება ფსიქოლოგისგან და არა მარტო კონდეს ძალიან დიდი მადლობა უღრმეს მადლობა რამდენიმე მცნება გაგვიზიარა როგორ შეგვიძლია შევხვდეთ ახალ წელს გაცილებით უფრო კარგ და ამაღლებულ განწყობაზე უღრმეს მადლობა ირმა კვაჯაძე ფსიქოლოგი იყო ჩვენი სტუმარი საუბრობდით იმ რჩევებზე რაც დაგვეხმარება იმისათვის რომ სტრესი წინას ახალ წელს ავირიდოთ თავიდან